ტენისელი გივი მარგველაშვილი ძალის მიერ სამჯიჩში მსოფლიო ჩემპიონი უკვე მეოთხედ გახდა. მან უკრაინაში გამართულ შეჯიბრებაში ორი მსოფლიო რეკორდი დაამყარა და ოქროს მედალს დაეუფლა. სპორტის ამ სახეობით ბავშვობიდანვე იყო დაინტერესებული. ვარჯიში კი 2003 წელს დაიწყო და სულ მცირე ხანში წარმატებებსაც მიაღწია. უკვე ევროპის 6-გზის და მსოფლიოს 4-გზის ჩემპიონია. გივი იმ ემოციებს იხსენებს გამარჯვებისას, რომ ეუფლება ხოლმე. შეჯიბრე ძალიან მაღალ პოზიციაზე ჩატარდა, სადაც 23 ქვეყნიდან ჩამოსულები მსოფლიოს საუკეთესო სპორტსმენები, სადაც 700 მეტი სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას. ჩემ წოდებით კატეგორიაში წინადადებობა გამიწია ეს იყო უკრაინელი სპორტსმენი, რომელიც დავამარცხა 30 კილოგრამით, ხოლო რუსი სპორტსმენი დავამარცხა 50 კილოგრამით. ემოციები ძალიან დიდი არის, როდესაც კვარცხლბეკზედ გახარ და საქართველოს დროშა გავს გაშლილი და საქართველოს ჰიმნი გესმის, სწორად მაშინ ხვდები იმ ტანჯვა წამებას, რაც გადახდილი გაქვს თავზე, იმიტომ სპორტი არ არის ისეთი საქმე, რომ დაუშვათ. ძალიან დიდი ტკივილი აქვს სპორტს, იმიტომ რომ ვარჯიშობ, უნდა დიდი ნერვები უნდა ვარჯიშ საერთოდ, უნდა დიდი შრომა, უნდა რეჟიმი, სულ რეჟიმში უნდა იყო. და ასე რასაც ნათქვამი, რასაც დათესავ, იმას მოიმკიო და სწორედ ისე ხდება, რომ რეჟიმში ვარ, ყოველთვის ფორმაში ვარ და ყოველთვის ვარჯიშობ და სწორედ რაც ვიშრომე და ვიცვალე, ყველაფერი დამიფასდა და გავიმარჯვე. უკრაინაში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე ქუთაისიდან სულ 4 სპორტსმენი წავიდა. აქედან 82 კილოგრამ კატეგორიაში მეორე ადგილი ქუთაისელმა გიორგი კუპრეიშვილმა დაიკავა. გიორგი, მონაწილეობა წავედით ოპტიმიზმით, შემართებით, ვიბრძოლეთ, გაჩერდეთ მაქსიმალურად. გივი ჩემამდებარმა სავის ზონაში არის გაუთქო მაგალი, აი პირველი ადგილი საქმეობაში, ორივე შეხოს მედალი, კი არა გვერდის მედალი. ანუ აქ მოყოფილი, იმიტომ რომ პირველი შეჯიბრი იყო ჩემი საზღვრებს გარეთ, ანუ საქართველოს საერთაშორისო აქ ჩატარებული მოგებული ყო, მაგრამ საზღვრები თვითონ ეს სოფლიო ჩემპიონატზე და აი მას ვარდობი, რომ ერთ სამეულში შევიდე და ანუ ერთი სალობის და მოგებული ყველაფერი გაკეთდა კარგად, როგორც ისე და თუმცა რომ მე სურვილი გამიშთან ის რომ გავაძლევა მომავალში ბრძოლა და ვთქვი რომ ბრძოლის საგებო ომის საგებო სამეჩას და ბრძოლა აისად მომავალში მსოფლიოზე პირველი ადგილი. Да, мне надо вот подумать, чем я говорю, с чем я иду. Да, надо вот чем спортсменов сбить, Мардолешвич, Асамхев, Ролец, Алексей Самохев, да, Асамхев, Бадуев, Паусе, а он целый Самохев. И да, надо вот надо вот их сейчас сейчас Анжелу, да, он мне метит мадлоба, потому что это кое, кое навазли. Тогда да, он пицел, он пис. То, она трицина, да, тоже, а там есть, а там пиво. Оля само ქუთაისელი სპორტსმენები ახალგაზრდებს მოუწოდებენ, რომ სპორტით დაკავდნენ. ისინი მომავალში რეკორდების გაუმჯობესებასა და ჩემპიონობისთვის ბრძოლას აპირებენ. უჩევ ახალგაზრდა თაობას დაკავდეს სპორტით, იმიტომ რომ როცა სპორტში ხარ, სულ ერთად ძლიერი ხარ. იმიტომ ეს შანგაი არის სახეობა, რომ შეხავთა ბრძოლო. შეხავთა რომ გაიმარჯვე, სულ ერთად ხო დაძლიერდები. მომავალში გეგმა ისევე არ დავრთო ჩემი ტიტულები, ევროპის და მსოფლიო ჩემპიონობა ყოველთვის ვიყო ნომერ პირველი მსოფლიოშიდაც და ევროპაშიდაც. გივი მარგველაშვილი მისტერ ოლიმპიაზე, რომელიც ლას-ვეგასში სექტემბერში ტარდება, მონაწილეობის მიღებას აპირებს. მანამდე კი ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებზე იასპარეზებს. მეგატივი წარმატებებს უსურვებს ქუთაისელ სპორტსმენებს.